ჩვენი ეს ნამდვილი ამბავია რა და ჩვენი ახლობელი ერთი რომელიც კანადაში ჩავიდა. და პირველად არის კანადაში და რო წარმოიდგინოთ როგორი ადამიანი ეს მოწესრიგებული, ძალიან ისეთი სიმპათიური და ყოველთვის ასე ძალიან კარგ გადავარცხნილი თმებით და ისე სუფთად ჩაცმული და ზამთარში აქ ისე დადის რომ სქელ სვიტრს და რაღაც ესეთ რამეს არ იცვლის და სულ გაპრიალებული და შარვალი და ყველაფერი და კანადაში არის პირველად და გამოდის სასტუმროდან უნდა დილით გამოსვლა და კანადაში რომ მიხვდეთ არ ზამთარია და ძალიან სიცივეა. ანუ ტემპერატურა აწერია რომ -30 გრადუსია, მაგრამ იმხელა ტენიანობა რომ შეგრძნება არის -40. იქ წერია რომ შეგრძნება -40-ისა, ისე უჭერს ეს ყინვა. ხო და ეს გამოდის ასე თხელი მანტოთი, თხელი მანტო ჯინსის შარვალი და მოწკეპილი რა და სასტუმროდან რო გამოვედიო, მე რეყვება ახლა ეს სასტუმროდან რო გამოვედიო, რო დამცხოვა ამ ყინვამ. ყლები როგორც თვითმფრინავის პაკრისკები ასე შემეკეცა შიგნით. My life and my face and I.